ახლა ვარცხნილობას გაუსწორებ. ბარბარა, ისევ თოჯინებს კერავს? შეხედე, როგორი გამოვიდა. სულ ცოტაც და მზად იქნება. დაანებე, მაგ ნაგავს თავი. რობია წავიდეთ და ვჭამოთ. ეს ნაგავი არ არის. ეს ხელნაკეთი თოჯინაა. ხო, ხელნაკეთი ნაგავი. წამოდი. წავიდეთ. ბარბარა, შენთვის უგემრიელესი ვახშამი მოვამზადე. ვაშლის გული, ჩაკვეშილი ფუნთუშა, დამპალი პომიდორი. მხოლოდ ერთი მხარია დამპალი. ახლავე მოვაჭრი. რატომ ხარ ასეთი ჭირვეული? კენ, მე ეს არ მომწონს. პომიდორი არ მოგწონს? შემიძლია უსახკაროს უხართან წავიდე. ბევრი საჭმელი იპოვა. საჭმელზე საერთოდ არ ვსაუბრობ. აბა რაზე? აი ამაზე. ულამაზესი ადგილია. აქ ყვავილებიც კია. ყვავილები? კენ, დავიღალე ესე ცხოვრები. შეგვიძლია სხვა ადგილას გადავიდეთ. ერთი ადგილი ვიცი. იქ მაგარი ნაგავს საყრელია. კენ, მინდა საკუთარ სახლში ვიცხოვრო. რესტორნებში ვჭამო და კარგი ტანსაცმელი ჩავიცვა. ბარბარა, დააფასე ის რაც გააქვს. ჩვენ საკმაოდ კარგად ვცხოვრობთ. სუნიან ტანსაცმელში გამოწყობილები, სუნიანი ხის კარდონზე ვხედვართ და სუნიან საჭმელს ვჭამთ. მაგრამ ჩვენ ყოველთვის ასე ვცხოვრობდით. ეს ჩვენი ბედის წერაა. შესაძლოა მართალი ხარ. კარგი. ჭამას აპირებ? მადა არ მაქვს. კარგი, წავიდეთ? წავიდეთ. შეგვიძლია ვირთხებს ვაჭამოთ, გინდა? არა, ჰა? ეს ხომ შენი საყვარელი გასართობია. ხასიათზე არ ვარ. ვინ ხარ? გინდა შენი ბედი რომ გითხრა? ჰეი, მოშორდი ჩემს მეგობარს. მიეცი ნებას სადოს. ბარბარა, ის უბრალოდ ჩვეულებრივი თაღლითია. ბარბარა, ხედავ რომ ბედნიერი მომავალი გელოდება. მართლა? როგორი? მოიცა, ხედავ რომ ქუჩაში აღარ ცხოვრობ და საკუთარი სახლი გაქვს. ვაუ, კიდევ რას ხედავ? ვეღარ ხედავ, მომეცი მოოქროვილი კალამი და მეც გეტყვი. კენ, რამდენიმე მონეტა გაქვს? წავიდეთ, ეს ტიპიური თაღლითობაა. საინტერესოა, რა უნდა ეთქვა ჩემთვის? მისი გჯერა? გაიღვიძე. იქნების მართალია და მე კარგი მომავალი მელის? ის ყველაფერს გეტყვის, მხოლოდ იმისთვის, რომ ფული გამოგზავნოს. შემიძლია რამდენიმე მონეტა ავიღო და მასთან დაბრუნდე? არც კი იფიქრო ამაზე. ჯობია ამ ფულით, რომ ახალი ნაგვის უნდა ვიყიდოთ. კარგი, დღეს ნაგავსაყრელზე ახალი პარტია მოიტანეს. წამოხვალ ჩემთან ერთად? ცოტა მოგვიანებით მოვალ. მაშინ შეხვედრამდე. აქ ფული უნდა იყოს. შესანიშნავია. ვედრო დამავიწყდა. ეს საკმარისი უნდა იყოს. ვიცოდი რომ მოხვიდოდი. მინდოდა რომ მეკითხა, რამე დაინახე? ფული მოიტანე? ფული პირველ რიგში. მოიცა, დიდ სახლს ვხედავ. მანქანას. და თოჯინას. მე მიყვარს თოჯინები. მე თვითონაც კი ვკერავ მათ. მოიცა, ხედავ რომ თოჯინა იქნები. როგორ თუ თოჯინა ვიქნები? კარგი, ვეღარაფერს ვხედავ. კიდევ გაქვს ფული? ყველაფერი მოგეცი. კიდევ მოიტანე და უფრო მეც გეტყვი. მადლობა, ძალიან დამეხმარე. ბარბარა,
შენ თქვი რომ ნაგვის შესაგროვებლად მიდიოდი. ბოდიში, ყურადღება გამეფანტა. ყურადღება გაგეფანტა? ისევ შენი სულელური თოჯინებით? ისინი გამდიდრებაში დამეხმარებიან. ვინ გითხრა? უბრალოდ, ყველა უსახკარო ადამიანი აქებს ჩემს თოჯინებს. კარგი, თოჯინების გაყიდვა სადე. მადლობა, ვიცოდი რომ ხარს დამიჭერდი. კარგი, ვიცი რომ წარმატებას ვერ მიაღწევ. ფიქრობ რომ მე ეს იმუშავებს. თავად ვერ მიხვდები მალე. აქ ცხოვრება შენი ბედის წერაა. ჩვენ ხომ ერთი ბანდა ვართ. ხელნაკეთი თოჯინები, ძვირი არ არის. მოდით. ხელნაკეთი თოჯინები, ფასტაკლებით. იქნებ კენი მართალია და ვერ მივაღწევ წარმატებას, მაგრამ მკითხავმა თქვა რომ ყველაფერი გამომივა, ამიტომ ვერ დავდნებდები. ხელნაკეთი თოჯინები. აბა, როგორ მიდის ვაჭრობა? უკვე ერთი კვირა აქ სიხარ. ორი ადამიანი მოვიდა და დაათვალიერა. კარგი, ესე იგი არავინ არაფერი იყიდა. ჯერ არა, მაგრამ ყველაფერი წინ არის. ჯობია საქმეს მოჰკიდო ხელი და ნაგავი ეძებო. მაინც არ დავნებდები. იყიდეთ. თქვენი პატარა შვილები აღფრთოვანებული დარჩებიან. რა ლამაზი თოჯინებია, რა ღირს? $1. ასეთი იაფი? შვილიშვილებისთვის საჩუქარი მჭირდება. აიღეთ თქვენ შვილიშვილს აუცილებლად მოეწონება. მადლობა, შენ რა გქვია? მე ბარბარა მქვია. ბარბარა? მაშინ ამ თოჯინას ბარბის დავარქმევ. როგორც იქნა გავყიდე ჩემი პირველი თოჯინა. კენს გაუხარდება. კენ, ჩემი პირველი თოჯინა გავყიდე. მერე რა, კვირაში ერთი თოჯინა? ეს პურისთვისაც კი არ იქნება საკმარისი. მაინც გავაგზავნეთ მათ გაყიდვას და ვერ შემაჩერებ. იცი რა, ზარმაცი ხარ. ერთი კვირაა ნაგავსაყრელზე არ ყოფილხარ. მალე ჩემი თოჯინები კარგად გაიყიდება და სახლში ცხოვრებას შევძლებ. მხოლოდ შენს ოცნებებში. ხომ, მაგრამ კენ. ბარბარა, ზარმაც ვერ შევეგუები. კარგი, ჩემი ნაგავსაყრელიდან გაგდებ. გამაგდებ? შესანიშნავია, ისედაც მინდოდა წაშლა. წადი და შეგიძლია აღარ დაბრუნდე, უკან აღარ შემოგიშვებ. მოდით. გამარჯობა, ჩემმა ქალიშვილმა თქვენი თოჯინა მეგობართან ნახა. ის მას ძალიან მოეწონა. მართლა? კიდევ მაქვს, გინდათ ჩემმა შვილმა მითხრა რომ თოჯინის გარეშე სახლში არ დაბრუნებული ყავი. ბარბის თოჯინებს თქვენ ყიდით? დიახ, მე ვყიდი. ყველა ბავშვს უყვარს თქვენი თოჯინები. სასწრაფოდ უნდა ვიყიდო. ქალბატონო, რიგში დადექით. პირველი აქ მე ვარ და ამ თოჯინას ვყიდულობ. ჯერ თქვენ იყიდეთ, მე დაველოდები. მხოლოდ ერთი გადამრჩა, ესე იგი მე ვიყიდი. მე უფრო ადრე მოვედი. თქვენზე $1 იქნება. მე მჭირდება ეს თოჯინა. $10 გადავიხდი. რა თოხედობა? ვა, $10? ეს დიდი ფულია. მოიცა, მე $100 მოგცემ. $100 ჩემი თოჯინისთვის? 200 მოგცემ. უბრალოდ მე მოვყიდე. ძალიან მჭირდება. $500. 500? 1000 გადაგიხდი. შენს გამო ჩემი თალიშვილი იტირებს. ეს ჩემი პრობლემა არ არის. უხეშო, როგორც იქნა ჩემი დისშვილი ამ თოჯინას მიიღებს. სამ დღეში მობრძანდით, ახალი თოჯინები იმექნება. ვაიმე, ამდენი ფული ცხოვრებაში არასდროს მქონია. მოიცა, იმდენი რამის ყიდვა შემიძლია, ახალი ტანსაცმლის ყიდვა შემიძლია. მოიცა, ამ ფულს ახალი თოჯინების გასაკეთებლად დავხარჯავ. ვა, როგორი მდიდრული ოთახია. ასეთ ოთახში არასდროს ყოფილვარ. როგორი რბილია, ვერ ვიჯერებ რომ ასეთი ოთახის ქირაობა შევძელი. ახლა ახალი თოჯინები უნდა გავაკეთო, თორემ ისევ ნაგავსაყრელზე ვიცხოვრებ. ნეტავ ბარბარა როგორ არის? დიდი ხანია არ გამოჩენილა. ვაუ! აქ ბარბარაზე რაღაც წერია. კითხვა უნდა გავიხსენო. ახალი ბარბის თოჯინა ყველაზე პოპულარული სათამაშო გახდა. შეხედე შენ? ვიღაც ყიდულობს ამ მახინჯ თოჯინებს. შოკირებული ვარ. კარგი, არა უშავს. მალე დაბრუნდება და ისევ ერთი ბანდა ვიქნებით.
კიდევ ერთი თოჯინა მზადა. გამარჯობა. შენ ბარბი ხარ? გოგო, რომელიც თოჯინებს კერავს? მე ბარბარა ვარ და შენ ვინ ხარ? მე, შენი მრჩეველი. თოჯინის ყიდვა გინდა? ხო, შენი სახლი არც ისე ლამაზია. არა უშავს, ადრე ნაგავსაყრელზე ცხოვრობდი. მართლა? ასეთი ნიჭი ნაგავზე იყრებოდა თუ რა? დახლა ჩემი მიზნისკენ მივდივარ. მე მაქვს შესანიშნავი შეთავაზება მხოლოდ შენთვის. რა შეთავაზება? ბიზნესი. ჩვენ ხელს მოვაწერთ კონტრაქტს და შენი თოჯინები მთელ მსოფლიოში გაიყიდება. მთელ მსოფლიოში ამაზე აცკი მიოცნებია და იცხოვრებ მაგარ სახლში და გეკნება ყველაფერი რაც გიგინდა. საერთოდ ყველაფერი. და ამისთვის საჭირო რა არის? ხელი უნდა მოაწერო ამ კონტრაქტს. და სულ ესაა? დიახ, კომპანია დანარჩენზე თავად იზრუნებს. დარწმუნებული ხარ, რომ ეს თაღლითობა არ არის? არაფერია, თოჯინასავით იცხოვრებ. შესანიშნავია, ახლა მთელი მსოფლიო ნახავს ბარბის თოჯინებს. იაჰუ! აი ეს შენი ახალი სახლია. ვა, როგორი დიდია, თოჯინების მსგავსი, ის მთლიანად შენს განკარგულებაშია. ტელევიზორიც კი არის, შეგიძლია რამდენი ხანიც გინდა იმდენ ხანს უყურო. თოჯინების რეკლამის ყურება გინდა? ჩემს თოჯინებს რეკლამა აქვთ, რა თქმა უნდა. ყველა გოგონას უნდა რომ კონდეს ეს თოჯინა. მისი სახელია ბარბი. ეს თოჯინა ცნობილმა ბარბის დიზაინერმა ბარბი კარამელკინამ შექმნა. ჩვენმა კვლევამ აჩვენა, რომ ბარბის შეუძლია ყველაფრად გადაიქცეს, რაკეტიდან უნიკორნად, ფეხბურთის ბურთიდან სენდვიჩად, მოყვება ორი მარცხენა ბაბთა და კროსვორდი თქვენი ბებიებისთვის. შეუკვეთეთ მანამ, სანამ თქვენი ტრაბახა მეგობარი დაგასწრებს. აბა, მოგწონს? მე ცნობილი დიზაინერი არ ვარ, უბრალოდ ქუჩის გოგონა ვარ. ჩვენ არავის ვეტყვით ამის შესახებ. კარგი? რატომ? ამან შეიძლება მყიდველები დააფრთხოს. ეს ჩვენ არ გვჭირდება. კარგი და ყველა ეს დამატებითი გაჯეტები რომ აქვს, მეგონა რომ ჩვეულებრივი თოჯინა იქნებოდა. დღესდღეობით არავის სჭირდება ჩვეულებრივი თოჯინები. ყველას უნდა რაიმე სახის გაჯეტები ჰქონდეს. მეგონა რომ როგორიც იყოს ჩემი თოჯინა, ყველას ისეთი მოსწონდა. ხო, ბარბი, შენ ბიზნესის არაფერი გაგიგება. ალბათ მართალი ხარ. ბარბარა, შენ მე უნდა დამიჯერო. მალე ბარბი მსოფლიოში ყველაზე პოპულარული სათამაშო გახდება. ო, რა სულელი ვარ. ბარბარას უნდა დავხმარებოდი, მაგრამ მე ახლა ის მილიონერია. მე კი აქ უსახკარო ვარ. ხედავ რომ მოწყენილი ხარ. საიდან გაჩნდი აქ? მე შენს მეგობარზე რაღაცა ვიცი. მითხარი, რა დაინახე? მოიცა, ფული გადაიხადე და გეტყვი. მე ამ ყველაფრის არ მჯერა, თაღლითი ხარ. კარგი, მაშინ მივდივარ. მოიცადე. ეს უკვე სხვა თემაა. ბარბარაზე მომიყევი. ის ახლა საფრთხეშია. ის მდიდრულ სახლში ცხოვრობს. მას ყველაფერი შესანიშნავად აქვს. მოიცა, კი, მაგრამ მოწყობდა და მალე პრობლემები შეექმნება. რა პრობლემები? ვერ ვხედავ. კიდევ გვაქვს ფული? ყველაფერი მოგეცი, რაც მქონდა. არა უშავს. მაშინ შემდეგ ჯერზე გავაგზელებთ. კარგი. ბარბარა უნდა ვიპოვო და დაველაპარაკო. კონსოლი, ისეთი მაგარია. ბარბარა, ანგარიში მოვიტანე, გასულ კვირას მილიონი ბარბის თოჯინა გავყიდეთ. მილიონი? ძალიან ბევრია. შენ ბევრ ფულს იღებ, მაგრამ არაფერს ხარჯავ. რატომ? არ ვიცი, სად დავხარჯო. ყველაფერი მაქვს. კარგი, იქნებ დიდი ხანია, რამე გინდა? რაზე ოცნებო, რომ ჩემ მეგობარ კენთან ერთად ერთ სახლში ვიცხოვრო. კენი? ის უსახკაროა? ჩვენ საკუთარი ბანდა გქონდა. დაივიწყე. ჯობია საერთოდ არ გაიხსენო. რატო? ამან შეიძლება ზიანი მიაყენოს შენს რეპუტაციას და გაყიდვები შემცირდება. მაგრამ მე უკვე ბევრი ფული მაქვს. ეს ბიზნესია და სიფრთხილე უნდა გამოიჩინო. სტუმრობა მაინც შემიძლია? ნაგავსაყრელზე ვერ გამოჩნდები. მოდი ასე მოვიქცეთ, თუ თვითონ მოვა. მაშინ დაელაპარაკები. შევთანხმდით. ბარბარა, მაპატიე. არა, ასე არა. ბარბარა, შევცდი, შეგიძლია მაპატიო? ბარბარა, მე ვარ კენი. ფუ,
შენ ვიხარ? ბარბარასთან მოვედი, აქ ცხოვრობს? არა, ბიჭი, როგორც ჩანს დაიკარგე. ახლა კი ნაგავსაყრაზე დაბრუნდი. ფანჯრიდან ახლახან დავინახე. შეგიძლია დაუძახო? კარგი, არ მინდა მეთქვა, მაგრამ ბარბის შენი ნახვა არ უნდა. ბოდიშის მოსახდელად მოვედი. მოიცა, ყრუ ხარ? ბარბი ახლა მაგარი გოგოა და უსახკაროებთან აღარ დადის. ბარბი, მაპატიე. ბარბი. თუ ისევ აქ მოხვალ, პრობლემები შეგექმნება. ჩემი ნახვა არ უნდა? არ არის გასაკვირი. მე ხომ მას ცუდად მოვეკეცი. კარგი, უნდა დავწმუნდე რომ ის კარგადაა. ვინ იყო? პოსტალიონი იყო. კენი არ მოდის. მოიცა, არი დარდო. გონი უკვე დაგივიწყა. საქმეები აქვს. ნაგავში უნდა იჩხრიკოს. ჩვენ ისეთი კარგი მეგობრები ვიყავით. ახლა შეგიძლია ყველა ცნობილი ადამიანი გაიცნო. შენ ვარსკვლავი ხარ. ყველა წვეულებაზე უხეხულად გრძნობ თავს. არა უშავს, შეეჩვევი. სხვათა შორის, თოჯინების დამზადება აღარ გჭირდება. რატომ? მათ უკვე ათასობით აწარმოებენ ქარხანაში. ასე რომ ამაზე ფიქრი აღარ გჭირდება. მე თოჯინების გაკეთება მინდა. მოიცა, ჯობია მოწესრიგდე და საყიდლებზე წახვიდე. ახალი კაბები იყიდე, ფეხსაცმელები. რა თქმა უნდა, მდიდრად ყოფნა ძალიან მაგარია, მაგრამ რაღაც ვიგზე ვერ არის. რა სჭირს შენ ხელს? თითებს ვეღარ ვხრი. აგენტო. რა დაგემართა? შეხედე, ხელს ვერ ვხრი. არა უშავს, მუშაობა ხომ მაინც აღარ გიწევს. კი, მაგრამ მზად ხარ? მანქანა უკვე გეოდება. მოვდივარ. კარგი, მე ჩვენი კომპანიის საქმეებზე უნდა წავიდე. იმედი მაქვს მალე გადამივლის. ბარბი. კენ, ეს შენ ხარ? კი, აქ ვარ. ძალიან მიხარია შენი ნახვა. რატომ იმალები? შემოდი. იმ ბოროტმანდეიდამ გამაგდო. ვინ არის? ჩემი აგენტია, თოჯინების გაყიდვაში მეხმარება. ის ძალიან გაბრაზებულია. ის ჩემს ბიზნესს ეყელავს, მაგრამ დაველაპარაკები. რატომ არ მოდიხარ სტუმრად? გამაგდე, დაგავიწყდა? ბოდიში, მე არ ვიყავი მართალი. შემოდი, ვისაუბროთ. ნებისმიერი საჭმელით გაგიმასპინძლდები. ვა! კარგი, რა მაგრად ცხოვრობ, მეგობარო? ასეთ სახლში ცხოვრებაზე ვოცნებობდი. ვა, აქ იმდენი რაღაცა. რაც გინდა აიღე, არ მოგერიდოს. ლანჩბოქსი ხომ არ გინდა რომ მოგცე? მე მხოლოდ პარკი მჭირდება. აი აიღე. ასეთი გემრიელი ცხოვრებაში არაფერი გამისინჯავს. დარჩი და ჩემთან იცხოვრე. ყოველ დღე ასე შეჭამ ხოლმე. ბარბარა, კი არა და ბარბი, სინამდვილეში საქმეზე მოვედი. საქმეზე? კარგი, მითხრეს რომ სერიოზულ პრობლემებში აღმოჩნდებოდი. რა პრობლემებში? შეგიძლია მეტი მომიყვე? დანამდვილებით არ ვიცი. ეგ ვინ გითხრა? ეს კითხავ მომითხრა. კითხავმა? მისი არ გჯეროდა. ხო, მაგრამ ის ისე დამაჯერებლად ლაპარაკობდა. მან თქვა რომ ამ სახლში საფრთხე გემუქრება. ყველაფერი გასაგებია. შენ უბრალოდ ჩემი გშურს. კარგი, არ მშურს, უბრალოდ გაფრთხილებ. ხო, მაინც არ შეცვლილ ხარ. გაბრაზებული ხარ რომ ყველაფერი გამომივიდა. შენი წასვლის დროა, კენ. წადი. ამისთვის მკითხავს უამრავი ფული გადაუხადე. დარწმუნებული იყო, რომ საფრთხეში იყავი. არ მჯერა შენი. წადი. ბარბი, შემიძლია ბლინები მაინც დავიტოვო? კი, ახლა წადი. ჩემი აგენტი მართალი იყო. კენი არ შეცვლილა. ჰეი, სახლში რასაკეთებ? შოპინგზე რა სიტყვი? კენი მოვიდა. ბედნიერი რატომ არ ხარ? მას ხომ ელოდებოდი, მართალი იყავი. საერთოდ არ არის ბედნიერი ჩემ გამო, ხომ ხედავ? ახლა ფიქრობს რომ მას შენ დაეხმარები. არ დავეხმარები, ჩემი მეგობარი აღარ არის. მოიცა. ნუ ღელავ, ახალ მეგობრებს გიპოვით. თან დღეს წვეულებაა. კარგი, წავალ. შესანიშნავია, მაშინ მოემზადე. ახლა ძველი ცხოვრება დამთავრდა და დღეიდან ახალი ცხოვრება უნდა დავიწყო. ეს რა არის? მოიცა, ფუსლებს ვერ ვდებ. ეს საშინელებაა.
საშინელება დამემართა. რა მოხდა? ფეხის წვერებზე დავდივარ. ქუსლებს ვერ ვდებ. ეს პრობლემაა? ნორმალურად სიარული არ შემიძლია. ქუსლიანი ფეხსაცმელი ჩაიცვი და ყველაფერი კარგად იქნება. ქუსლიანი ფეხსაცმელი არასდროს ჩამიწმია. არაკომფორტულია. უნდა შეეჩვიო. ყველა თოჯინა ასე დადის. თოჯინა? აქ რაღაცაშია საქმე. მაგრამ როგორ გავარკვიო? კითხავი და მეხმარება. ზუსტად მოხვედი. პირველ რიგში მინდოდა მადლობა გადამეხადა. მოიცა, ვიცი რასაც მეტყვი. პრობლემები გაქვს. უკვე იცი? კი, შენს მეგობარსაც ვუთხარი ეს. ესე იგი კენი არ იტყუებოდა, მაგრამ მე ამჯეროდა მისი. თუ მეტის გაგება გინდა, ფული გადაიხადე. რა თქმა უნდა, ახლა ბევრი ფული მაქვს. წამოდი ჩემთან. ხედავ, რომ ვიღაც თელს შენ ცხოვრებას აკონტროლებს. კი, ეს ჩემი მეგობარი და აგენტია. ის შენი მეგობარი არ არის. მეგობარია თუ არა, მეგობარი. ახლა უკვე სხვა პრობლემები მაქვს. ახლა მხოლოდ ასე შემიძლია სიარული. ძლიერი მაგიის სუნი ასდის. ვინმე მჯადო დამადო? როგორც ჩანს. და ვიცი ვინც გააკეთა ეს. კენმა? არა, შენ თავად დაადე, შენ თავს ჯადო. როგორ შემეძლო საკუთარი თავის მოჯადოება? მაგიის გაკეთებას კი არ ვიცი. ხედავ, ცოტა ხნის წინ, რომ ჯადოსნურ დოკუმენტს ხელი მოაწერე. ჯადოსნური დოკუმენტი? მხოლოდ ჩემი თოჯინების გაყიდვის კონტრაქტი გავაფორმე. კი, და ახლა შენ თვითონ ხდები თოჯინა. რა? ეს როგორაა შესაძლებელი? მე ხომ გაკაფრთხილე. ყველაფერი რომ გექნებოდა, მაგრამ თოჯინად გადაიქცეოდი. ახლა რა უნდა ვქნა? მაგიის განადგურების ერთადერთი გზა კონტრაქტის განადგურებაა. კარგი, მადლობა. ძალიან დამეხმარე. ამას იმსახურებ. კარგი. მოიცა. კონტრაქტი სადმე ანთაროზე უნდა იყოს. აჰა, აი ისიც. აქ რას აკეთებ? შენ მომატყუე, ეს ჯადოსნური კონტრაქტი თოჯინად გადამაქცევს. მოიცა, ეს მაგია არ არის. უბრალოდ შენს ენერგიას სოფლიოს ყველა ბარბის თოჯინას უთმობ. ვერ მივხვდი, ეს უბრალოდ გაცვლაა. თოჯინები შენს ენერგიას იღებენ, შენ კი თოჯინების ენერგიას. ამის გარეშე არ შეიძლებოდა? არა, შენს გარეშე თოჯინები ასეთი პოპულარულები ვერ გახდებოდნენ. კონტრაქტს ვარღვევ, მოიცადე. კარგად დაფიქსდი, ყველაფერს დაკარგავ. არ მინდა რომ თოჯინა ვიყო. ყველა ოცნებობს თოჯინად ყოფნაზე, უდარდელ ცხოვრებაზე იდეალურ სახლში. არ მაინტერესებს. გინდა ისევ შენს მეგობართან ერთად ნაგავ საყრელში იცხოვრო? მაგრამ აღარ მინდა ისევ ნაგავ საყრელში ცხოვრება. კენ? შეპატარა მაიმუნო, სახლში როგორ შემოხვედი? ბარბი, კონტრაქტი უნდა დაარღვიო. კითხავმა ყველაფერი მითხრა. ხომ, მაგრამ ყველაფერს დავკარგავ. კარგი, თოჯინების დამზადებაში დაგეხმარები და ამ თაღლითის გარეშე გამდიდრდებით. კი, მაგრამ მუშაობა მოგიწევს და ახლა თოჯინასავით უდარდელად იცხოვრებ. დამიჯერე. არც კი ვიცი. აქ საფიქრალი რა არის? შენ ხომ თოჯინა არ ხარ? არ ვიცი რა ვქნა, მეგობრებო, თქვენ რას იზამთრით? დაწერეთ კომენტარებში. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მოიცა, ამ ეპიზოდშივე მოვაგვარებ ყველაფერს. ბარბი, შენ სწორი არჩევანი გააკეთე. კი, მაგრამ ახლა ისევ ღარიბები ვართ. ნუ ღელავ, მე შენ ხარს დაგიჭერ. ვერაფერს ვერ მიაღწევთ. ამის შესახებ ახალ ეპიზოდებში ვნახავთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, მაშინ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები და ზარის ღილაკს დააჭირეთ. თქვენთვის ყოველთვის ვცდილობთ. ნახვამდის ყველას!